Სამივიას დილას ეკლიანა სახელი გლაღვიძები და შუაღამემდე მოკარი გამუშავე. ყველანიკა ძმაო გაველურებულია ზოგარემო ვერ გიცნო. შენ პარიმადასთან მოხვედი, მაგრამ აბა მე ვერ გიხდ კაცს. ბათუმის დრამატული თეატრის დასმა მაყურებელს პოლიკარპე კაკაბაძის სამი ასულის საინტერესო ვერსია შესთავაზა. რეჟისორ სალომე ჯიჯავაძის სპექტაკლი მისტიკის, სიმბოლიზმისა და რეალობის ერთგვარი ნაზავია. ზოგადად ძალიან მიზიდავს და მომწონს სიმბოლისტური პიესები. ჩემი სადიპლომო იყო მეტერლინკის ბრმები და რაღაცა მიყვარს მსგავს თემებთან მუშაობა, ძიება. თავიდან რო წავიკითხე, მეც ცოტა შემეშინდა ესე რომ ვთქვა. მაგრამ მე რაღაცა ჩემებური ვერსია წარმოვიდგინე, რაზე შეიძლებოდა ყოფილიყო ეგ პიესა. ამდენი მუშაობით. განდებს დამსგავსე. მაინც ვირისდება ჯოჯო. ჯაჯო კაცია. მოწყალო და საშიში. როგორ დავა სპექტაკლი გვიყვება ამბავს შიშისაგან ნებაწართმეული სამი ასულის შესახებ, რომლებიც ვერ ბედავენ წინააღმდეგობა გაუწიონ ბოროტებას. თავდახრილნი შეგუებული არიან მდგომარეობას, თუმცა წარმოსახვებში მხსნელს ელოდებიან და თავისუფლებაზე ოცნებობენ. ხმერტო, ჩვენ გავახეთ კარს. რომ შეცდეთ რა უნდა მოგვიგდეს. ჩვენ ხომ ისედაც უბედურები. თავარი ამბავი და თავარი ხაზი ალბათ რაც სამასულს ეხება, ეს არის ადამიანი ქრონიკულად რაღაცას რომ ელოდება ალბათ ცხოვრებაში. სამივე ელოდება რომ ეს კარი გაიღება, მაგრამ თითქოს არაფერს არ აკეთებენ რომ ეს კარი გაიღოს და ალბათ ეგა ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ზოგადად ადამიანისთვის საკვლევი რომ რატომ არ ვაკეთებთ რაღაცას რომ ის კარი გავაღოთ. რატომ ანუ ქალბატონი ლიას პერსონაჟზე შემიძლია ვთქვა რომ ჩემს ყველაზე საინტერესო იყო, იმიტომ რომ ყველაზე დიდხანს ის არის ამ გარემოში და იმდენად შეჩვეული არის ზოგადად ალბათ გონია რომ ადამიანი ქრონიკულად რაღაცაში იმყოფება, მე ძალიან ეჩვევა თვითონ ამ მდგომარეობას და მგონია რომ ძალადობის აღქმაც კი აღარ აქვს, იმდენად უკვე მასში არის ეს ყველაფერი. ვინ იცის? ვინ არის დია? ამ სიცივეში, ქარში და წვიმაში ვინ მოვიდოდა გააგრძელა? ორთავეს დავხვდი კი, ჯერ მერი მივიღე, მერის პერსონაჟი უпроსორად ევა და შემდეგ თეო. აქ ბოსის ვარიანტითაც არის ეს ქალი პრინციპში, როგორც ბოსი ისე არის. მითითებებს აძლევს. იმის შემდეგ ჯაჯოს პერსონაჟის შემდეგ მოდის თითქოს ეს არის აქ. ხმაზე უცნობ ვინც არის. ჩემი ძმა მოვიდა რომ გამანთავისუფლდეს. ნუ დამაჩენ გულზე წყვილს ძმა. ნუ გამიჯავდი. შენ ხომ სხუდებზე ბრძოლი. აუხედრი ციხესიმაგრეები აგებია. და რა არის კარი? ეს საწოდავი კარი. გაგიღე. აი აქაც ელოდება უაზროდ, აქაც ფსიქიკა უკვე შერყეული აქვს. იმიტომ რომ წლებია აქ არის უკვე. ჩემ პერსონაჟი ამბობს 20 წელი. ეს 20 წელი პატარა დრო არ არის, რომ ადამიანი შეერყეს ფსიქიკა ესე გარემოში, ჩაკეტილ სიტუაციაში, მონურ ცხოვრებაში. და ფაქტიურად ელოდება ისე ოცნებობს. იმიტომ რომ
ეკამათება კიდევაც. ამ კაკუნზე სამივეს რეაქცია აქვს, სხვადასხვა რეაქციები აქვს. ის საყვარელ ელოდება ცხენზე ამხედრებულს. თეოს პერსონაჟი კიდე უფალი არისო, ის გვიკაკუნებსო. ვინც ის? იქნების მეფის მშვენიერი ვაჟია. მთელი სამეფო შემოიარა, მაგრამ სადებოა. და მოვიდა აქ თავისი ბედის მისაღებად. იქნება ჩემთვის მოუყვანია ბედს. და ამ ზამთრის გრიგალში მოადგა ამ კარს. და ურტყამს ძლიერად ხელს. წამიყვანოს თავისთან სასახლეში. იმდენად ღრმა და ფილოსოფიურია თითოეული სიტყვა და წინადადება, რომ ძალიან ბევრჯერ გავიაზრე, დამჭირდა ძალიან ბევრჯერ მომერგო სხვადასხვა სახე და საბოლოო ჯამში შევჯერდი აი ამ პერსონაჟზე, იმიტომ რომ მენტალური პრობლემების ქალბატონია, პლუს იმას რომ შეყვარებულია და ის რომ თავის ოცნებებში, რომელიც არაუსრულდა და მთელი ცხოვრების მანძილზე ელოდება, სხვაგვარად მე პირადად ჩემი როლი ვერ წარმომიდგენია, ალბათ ამიტომაც შევქმენი ესეთი სახე. ყოველი ხელი შეგება ამ კარზე, მე მეძახის. მაგრამ მე ვერაფერი შევძელი. სუსტი. თუ სუსტი ვარ, შეძლიერი. ჩამიკრავ გულში და წამოყვან სასახლეში. ჯაჯუმარ შემოდგას ფეხი. მიხონდება სიტანაჯი. მე კი მოვიგონებ ჩემს წარსულს და სხვა ტანჯვა არ მექნება. შეიძლება მას გონია რომ არის სუსტი, აღიარებს კიდევაც და ვიღაცის თვალში შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი. ეს პირად ცხოვრებაშიც გამომიცდია მე პირადად. სხვათა შორის პირადი გამოცდილება პერსონაჟთანაც ხშირად გვეხმარება, იმიტომ რომ გრძნობები, რომლებიც კარგად განგვიცდია ცხოვრებაში, მარტივია მაყურებლამდე მოიტანო, თუმცა ყველა გამოცდილება არ არის საჭირო რომ გავიაროთ ცხოვრებაში. ანუ ყველა პერსონაჟს ვერ გავივლით ფიზიკურად, მაგრამ სადღაც ახლოს რაღაც მაინც უნდა გქონდეს, როდესაც ფილოსოფიურ, ფსიქოლოგიურ ჟანრს შევეხებით მსახიობებს. ეს სუსტია, ჩვენზე უფრო სუსტია. შეხედე, რა თქმა აქვს თეთრობი. დიდა, ასეთი ხმილი ჩერ არ მინახავს. შენ გესმის ჩემი? მე შენი უკვე აღარ მეშინია. გესმის? იქაც კი ბოლომდე ჯერა რომ ის ადამიანი არის ცოცხალი და ის არის ჩემი მეფის ვაჟი. მე აი ამ ფიქრებს და ამოცნებებს ვუკავშირებ ქალბატონების აი მაუხტენელ ოცნებებს. არ არის აუცილებელი რომ ჩვენ რაღაც მენტალური პრობლემა გაგვაჩნდეს, რომ ესე განვიცდიდეთ თუნდაც ტკივილს, ან რაღაც ფანტაზიებით მოვიხმოთ ჩვენთან ეს სასიყვარულო ურთიერთობებით. ყველა ადამიანს თითოეულ ქალს აქვს რაღაც ფანტაზია, ფანტაზმაგორიული, რომანტიული ურთიერთობები წარმოსახული, თუმცა ყველაზე მთავარი ალბათ ცხოვრებაში არის ის, რომ სიმართლეს თვალი უნდა გაუსწოროთ და ვიღაცისთვის ეს სიმართლე დამანგრეველია, ვიღაცისთვის ეს კიდევ უფრო мотиваციის მიმცემია და უფრო კიდევ ძლიერი ქალბატონი ყალიბდება და აგრძელებს გზას. თუმცა ადამიანები, რომლებიც სიკვდილს არ აღიარებენ, ევასნაირი ადამიანები, აუცილებლად ტყდებიან. აუცილებლად და ემსხრევათ ყველა ოცნება სამწუხაროდ. ლეილის პერსონაჟს რაც შეეხება, ალბათ ჩემთვის ყველაზე ემოციური არის ყველა ჯერზე როცა ვუყურებ და პროცესშიც, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ემპათია მიჩნდება ადამიანების მიმართ, რომლებსაც არ ეძლევათ საშუალება თავის რაღაცეებიდან გამომდინარე, მსხვერპლის სტატუსში რო არიან ქრონიკულად და მე ცხოვრებასაც რომ მაგით ამთავრებენ. ვინეცის ფეგების ქრისტენა ცხოვარი. გლახაკის სახით მოსული და უცდის ჩვენ. გავუღებთ ამ იმაში კაც, მივიღებთ და მოვუღლეთ თუ არა. მოვიდა ის ამ კარში და წვიმაში და ფთხოვს ბილნას. ტოლებ, შეიძლება მომხდარა. ასეთ ღამეში გაუღიათ გლახაკისათვის და
ვფიქრობ, არა, ჩემი პერსონაჟი ცოტა ხიბლშია დასაწყისში და ბევრი ყავს რეალობაში ირგვლივ ესეთი ადამიანები ხიბლში რო არიან და შეიძლება იმის ფსიქიკა ბევრად უფრო სუსტი იყოს, ვიდრე ვიღაცის, ვისაც თქვათ ნაკლებად ესმის ან ნაკლებად ლოცულობს, ნაკლებად ანთებს სანთელს, მაგრამ შინაგანად უფრო ახლოს იყოს ღმერთთან. ვფიქრობ, რომ აი ზუსტად ამ პრობლემამ შეუშალა ხელი ჩემს პერსონაჟს, რომ ბოლომდე ვერ დაელოდა უფალს და გაბოროტდა. ესე ვთქვათ, მოერია ბოროტება ადვილად. გვინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან შემაწუხებელი მაყურებლისთვის და ესეც გამოგვივიდა, მაგრამ მე ცოტა დავინდეთ მაყურებელი და რაღაცები ჩავასწორეთ. თორე გაცილებით უფრო შემაწუხებელი იყო, იმიტომ რომ როცა თვალებში უყურებ, მაშინ როცა შენ გტკენენ და თვალებში უყურებ საზოგადოებას და შენსკენ ხელს არავინ არ იწვდის. ყველაზე მტკივნეული ალბათ ეგ არის. ალბათ იმაზე მტკივნეულია, გაუპატიურებაზე უფრო მტკივნეულია ის, რომ შენი ტკივილი არავის არ აწუხებს. ეშინიათ ამოდა ვერ გითმარებიან, არა? კი, ეშინიათ. მაგრამ ფიქრობ, რომ ხანდახან შიში უნდა დაძლიო, იმიტომ რომ რა ვიცი, რომ მაინც გტკივა, რაც არ უნდა იცოდე, რომ შეშინებულია საზოგადოება და ამიტომ ვერ გეხმარება, მაინც გტკივა. ჩემ პერსონაჟს ძალიან ტკივა ის, რომ ვერ ეხმარებიან, მაგრამ მაინც ამათ უბრუნდება, მაინც ერთად არიან და მაინც ჯაჯოს წინააღმდეგ არიან. დედმამა დამეხოცა და დავრჩი მაგ. შევხვდე ჯაჯო. ზვიერი ღიმილით შემოიტყვა აქ და როგორც თქვენ. ისე მომუშავებს. ზურბელასავით წავს ჩანს. იქ თუ გახსოვთ, პერსონაჟის ჯაჯო საერთოდ არ არსებობს. ანუ არსებობს უბრალოდ ხმა. ძალიან ბევრი ვიბრძოლე, რომ ეს პერსონაჟი გამეცოცხლებინა და არ დარჩენილიყო მხოლოდ ხმა და ყოფილიყო ჩემთვის ჯაჯო არის კოსტიუმიდან გამომდინარეც ბოროტება ძალა. ოღონდ მე ვფიქრობ, რომ ბოროტებას არც სქესი აქვს, არც ფორმა. და ყველანაირად ვიცადე, რომ გამოსულიყო მაგად რაღაცა მოვლენა ყოფილიყო და არა პერსონაჟი და არა კონკრეტული ადამიანი. ტრაპეზი რელიგიური რიტუალის რანგშია აყვანილი. მონოტონური მუსიკალური თანხლებით ჯაჯო სანთელს ანთებს. სამ ასულს ღვინოში ჩამბალ პურს უნაწილებს. პურის, ღვინოსა და სანთელის გამოყენება ცინიკური ჟესტია უმოწყალო მოძალადის მხრიდან. მისტიკურია სპექტაკლის სცენოგრაფია. დრო და სივრცე აბსტრაქტულია. სპექტაკლის სივრცე სამ პირობით ნაწილად არის დაყოფილი. ერთში ასულები ცხოვრობენ. მეორე ჯაჯოს სამყოფელია. მესამე მყარად ჩარაზული კარის მიღმა არსებული იდუმალებით მოცული სამყაროა, რომლისკენაც ასულები ილტვიან და ხსნას ელოდებიან. წრიულად ნაქსოვ ხალიჩაზე სამი რკინის სკამი დგას. სკამის საზურგეები გისოსებია. ასულებისა და ჯაჯოს კოსტიუმი რელიგიური კუთვნილების ასოციაციას ქმნის. ნაწილებად დაშლილი თოჯინები,
აივნის მოაჯირზე დაკიდული დანები და ჯაჭვები ბოროტი ჯადოქრის სამფლობელოს გვახსენებს. ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია მსახიობი და სხვა არაფერი სცენაზე, მინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან მინიმალისტური და ყოფილიყო რაღაცა ერთ სივრცეში. რაც შეეხება დეკორაციას, ეს არის თავიდან ბოლომდე დათოს მოფიქრებული, რომ ისინი რომ თუნდაც კარს უყურებენ ტელესპექტაკლი, გისოსების იქეთ არის ეს კარი და რაღაცა გამოვიდა ძალიან სიმბოლური. ვფიქრობ, რომ ზუსტად გაიგო ის, რაც მე მჭირდებოდა, კოსტიუმებიც, ფერებიც, ეს ქუდები ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ თითქოს ასულებიც უსქესოები არიან ალბათ და ძალიან ყველაზე მეტად რაც ამ კოსტიუმში მომწონს არის ეს ქუდი, რომელიც საერთოდ სხვა ესთეტიკას ქმნის ჩემთვის რო ვუყურებ ამ ადამიანებს. მე მეორე სპექტაკლში ვარ სალომე ჭიჭავაძესთან. მომწონს მისი მიდგომა, რომ სულ გვეუბნება, რომ სიტყვა უნდა იყოს ნამდვილი. ეს რა თქმა უნდა ჩვენ მსახიობებმა ვიცით და ეგრე უნდა იყოს, მაგრამ აი პროცესში ყოველთვის გახსენებს. ანუ მე თავიდანვე დავიწყე მუშაობა ამ პერსონაჟზე ისე, რომ არაფერზე დამოკიდებული არ ყოფილიყავი, გარდა იმ მართალი სიტყვისა და ეს ჩემთვის უბრალოდ არის ვიზუალური შეფუთვა, რომელიც კიდევ უფრო აცოცხლებს პერსონაჟს. და ეს ჩემთვის არის აი რაღაც გამჭირვალობასთან ასოცირდება. მაყურებლისთვის არ ვიცი, მაგრამ მგონია რომ აი ამ სამოსში ვარ სრულიად შიშველი ჩემი გუნება განწყობით, ანუ მიწოდებით მაყურებლამდე იმ გრძნობის, იმ ემოციის და ამიტომ მთლიანი ემოცია ჩვენ მაინც გადატანილი გვაქვს მაყურებლამდე მივიტანოთ ნამდვილი გულწრფელი სათქმელი. თუკი პიესაში ასულები მატყლს ჩეჩავენ, სპექტაკლში თითოეულ საკუთარი საქმე აქვს. მე ესე მომყევი გამბავი ჯაჯოს, რომ ალბათ გონია, რომ ამ ესე რადგან ვფიქრობ, რომ ტრეფიკინგის ხერხი არის, პლუს ყველა ასულიდან რაღაცა სარგებელს ხებულობს და ამუშავებს, მაგალითად მერის პერსონაჟი როცა მუშაობს, მე მგონია, რომ ის მას პურებს აცხობინებს და მე ჩააქვს სოფელში და ამას ყიდის. დიანას იმიტომ რაღაცა ფიგურებს აკეთებს, გონია, რომ მიაგდა სადღაც მონასტერში იმჯრებს და რაღაცეებს ყიდის. ქალბატონი ილიას პერსონაჟის რასაც აკეთებს, მაგას დიდხანს ვფიქრობდით, რა შეიძლება და ყოფილიყო და ის ნაყვის ამბავი საერთოდ წამოვიდა რეპეტიციაზე რა, ის რომ ძალიან სიმბოლური არის, რომ მთელი ცხოვრება ალბათ ამას აკეთებს, მაქედან გამომდინარე აქ ხელის მკვეის წიგიც და თვითონ არის ანუ ეს ყვავილების და რაღაცეებით ხსნარებს ამზადებს, რითიც ამ კაცსაც ყურნავს და ალბათ მე ამას ჩააქვს და იგივე რაღაცა აფთიაქში იყიდება და რაღაცა მინდოდა ალბათ რომ ყველას ქონდა რაღაცა თავისი კონკრეტული საქმე, რომელსაც ის ადამიანი ხო რა თავისთვის ამასაც კი იყენებს მისთვის და რაღაცა თავის ასიკეთოთ და ამისგან რაღაცა პატარა ბიზნესიც კი აქვს ალბათ საბოლოოდ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში, ალბათ პიესის შემდეგ, გარემო, რომელშიც მე ვმუშაობ და მე ყოველთვის ვთილობ ჩემს იგულს შევკრიბო ადამიანები, ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი და შემდეგ თუ ადამიანობა და პლუს პროფესია და ნიჭი ერთად არის, ეს არის უკვე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და რაღაც აქ შევიკრიბოთ, რომ ისეთი ადამიანები, რომლებთან ერთადაც გამოვიდა ის, რასაც ჩვენ ვუყურებთ, ეს იყო ყველამ ძალიან კარგად იმუშავა, შემიძლია ვთქვა რა. დათო ტაკიძეზე რაც შემიძლია ვთქვა, რომ მე მის გარეშე ზოგადად აღარ მგონია, რომ შემიძლია საერთოდ რამეზე ვიმუშაო, იმიტომ რომ პირველი რომ ვკითხულობ პიესას, ვისაც ვუყვები და ვუზიარებ, არის დათო, სანამ რაიმე კოსტიუმამდე მივალთ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისი აზრი. რა თემაზეც არ უნდა იყოს. ქორეოგრაფი ყავდა გიო გოგეშვილი, რომელსაც რაც ვუთხარი ზუსტად, რაც ეს არ იყო ცეკვა, არც ერთი ეს უნდა ყოფილიყო. ჯაჯოს პერსონაჟს მაგალითად ტექსტი რადგან არა აქვს, მე მინდოდა რომ მას სხეულის ენით მოეყოლა რაღაცა თავისი ამბავი და არ ვიცი რამდენად გამოგვივიდა, მაგრამ ვიცადეთ რომ ის რაცაც უყურებთ მაგით მოეყოლა თავისი ამბავი. ასულებზეც იგივე არის რომ რაღაცა ის ცეკვის ამბავი იყო რა, მსახიობებს ჰქონდათ პრობლემა რომ ნუ არ გვიცეკვია და ვერ ცეკვავ და ძალიან ბევრი ის ჰქონდა. ჩხუბი და ამბები. ქალბატონი ლიამბობდა რომ 40 წელი სცენაზე ვდგევარ და მე ვერ ვიცეკვებ, მაგრამ ეს ცეკვისთვის არ არის, ეს არის ალბათ მდგომარეობიდან გამომდინარე, სარიტუალო რაღაცა ფორმა ავირჩიეთ და გიომ ამას თავი გაართვა ძალიან კარგად.
შემილია ვთქვა და მუსიკას რაც შეეხება, მუსიკაზე ძალიან რთულად მივედით იქამდე, რომ ეს ყველაფერი გამოსულიყო, მაგრამ ალბათ მუსიკაც ისეთია, როგორიც წარმომედგინა, რომ ყოფილიყო და მე ვფიქრობ, რომ საერთოდ მინდა ვთქვა, ყველას მადლობა უთხრა თითოეულ წევრს, რომელმაც ამ სპექტაკლზე იმუშავა, მაგათ გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ნიშნავს, როცა შენ ამბობ და ესმით ისე როგორც შენ ამბობ და ბევრი ახსნა არავისთან არ დამჭირვებია, მე რა მინდოდა ეს ხდებოდა ერთი დიალოგით და შემდეგ უკვე პროღებულობდით იმ პროდუქტს, რომელთაც მე ვფიქრობ, ყველა ვიყავით კმაყოფილი და საბოლოოდ მე კმაყოფილი ვარ მოკლედ რა. ეს კარი გაიგება. ეს კარი ფართოდ გაიგება. გლახაკის სახით დამწუხრებული და შეძრწნებული შემოვა ის. მიამზე უფრო ნაზიხნით ლაპარაკს დაგვიწყებს ჩვენ. ჩვენ დავხვით თავს. ასულების ხელების მოძრაობა სამი მაიმუნის ქანდაკებას გვახსენებს. მე თუ ვერ ვხედავ ბოროტებას, არ მესმის ბოროტების შესახებ და არაფერს ვამბობ მასზე, ესე იგი მე დაცული ვარ მისგან. თუმცა ეს სიბრძნე აღნიშნულ სცენაში აბსოლუტურად საპირისპირო მნიშვნელობას იძენს. ასულები აღიარებენ ბოროტების არსებობას და მისი დამარცხების მოლოდინში არიან. მერე თუნდაც ამ ციხის კედლებში დაივიოს ჩვენი სიცოცხლე. მე ჩვენ ვიქნებით მუდმივად. ჩვენ ვიქნებით მუდმივად. ესა რო წავიკითხეთ თავიდან. ცოტა გაოცებული დავრჩით პირველი ჩაკითხვის შემდეგ, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ დავინახეთ სიმართლე გითხრათ. ჩემთვის გავიფიქრე, მეთქი რას ერჩის თავის თავს ან ჩვენ. აქედან რა შეიძლება რომ გამოვიდეს, რაღაც ეგეთი რეაქცია მქონდა. როგორც კი წავიკითხეთ, მე დავიწყეთ მსჯელობა და პრინციპში პირველივე რეპეტიციაზე მივხვდით, რომ სალომე ხედავს და პირველივე რეპეტიციაზე შეძლო, რომ ჩვენც დაგვენახა რაღაცები, მაგრამ საოცრება რა იყო, იცი, ყოველი დღე რომ მოდიოდა ახალი სიახლეები მოქონდა. და ჩვენ თვითონაც აი ამ ერთი თვის მანძილზე ფაქტიურად ისე აღმოვჩდით აი ამ სამყაროში, გადავცხოვრდით, რომ ვთქვათ უпростоრად. რომ აი მსუბუქად, ძალიან მსუბუქად. თან სალომეს აქვს ძალიან კომფორტულია მასთან მუშაობა. როგორ გითხრათ, გაძლევს გასაქანს. თან გბოჭავს თითქოს, მაგრამ თან გასაქანს გაძლევს და ანუ შენი გამზიარებელი არის როგორც მსახიობის და შენ ავტომატურად ხარ მისი გამზიარებელი, იმიტომ რომ ანუ არ მოდის ისე რეპეტიციაზე, რომ აი მოვალ და აქ დაიბადება, აქ გადავწყვიტა, ძალიან ნაფიქრი მოდის, თავიდან ბოლომდე იცის ყველა დეტალი. კარების გახსნა ზოგადად რომ გადავწყვეტე რომ ეს უნდა ყოფილიყო ექსპერიმენტულში, იმიტომ რომ ეს არის ერთი დიდი ექსპერიმენტი, ეს პიესა თავისი ყველაფრით და თავიდანვე მქონდა იდეა რომ თუ კარი გაიღება, უნდა გაიღოს ეს კარი და ეს როგორც იღება, რომ რაღაცა პირველად იღება ეს კარი, შემოდის ეს ფერები, რაც ის რაღაცა ხმა, რომელიც ამათვის არის უცხო, ახალი და რაღაცა ახალი სიცოცხლე იბადება რა, როცა ვაღებთ ამ კარებს, რაც არ უნდა გვეშინოდეს იმის იქეთ რა არის. სპექტაკლის ფინალი მოულოდნელია. თეო ყველაზე ღვთისმოსავი ასული, რომელიც მთელი სპექტაკლის განმავლობაში მაცხოვრის მოლოდინშია, უცებ იხდის თავიდან ქუდს და ჯაჯოს მოსასხამით იმოსება.
პრინციპში გაუპატიურების მერე ჩემს გმირს დაემსხვრა ის იმედი, რა იმედითაც აქამდე მოვიდა. მაგრამ მაინც რაღაც ნაპერწკალი ქონდა რაღაც იმედის და ვფიქრობ, რომ ბოლოს განადგურდა ჩემი გმირი, როცა აღმოაჩინა, რომ ეს უფალი არ არის. მაინც ქონდა რაღაც პატარა იმედი დარჩენილი, რომ იქნებ მაინც მოვიდეს, იქნებ ახლა მაინც, მაგრამ აი სულ ბოლომდე დაკარგა რწმენა მაშინ, როცა კარები გააღო და დარწმუნდა, რომ მას არ მოაკითხეს. და პრინციპში მარტო ჩემი გმირი არა, სამივე ასული დარჩა გაწმილებული, ესე ვთქვათ, ანუ არც ერთის მოლოდინი არ გამართლდა. ისეთი სიტუაცია არის ფინალში უკვე, რომ ალბათ გონია, რომ ეგეთ ადამიანებს მაშინ ეძლევათ საშუალება, რომ რაც აქვთ ტვინში ის აუხდენელი, ცოტა ბოროტული აზრები, დროს რო იპოვიან და რო აიხდენენ თავის ოცნებას, დიანას პერსონაჟი ჩემთვის ყველაზე საინტერესო იყო და ეგ ფინალი მე მქონდა უფრო გრანდიოზული გაკეთებული და უფრო ულტრირებული, როგორ შეიძლება ცხოვრებაში რაღაცა მოვლენებმა იმ სიკეთიდან გადაგიყვანოს ბოროტებაში, მაგრამ მე რაღაცა ჩავაკელით, იმიტომ რომ თავარი აქცენტი გამოდიოდა რომ თითქმის მაგ ფინალზე და მე მივხვდით რომ ჯობდა ის ფინალი ყოფილიყო, რომ ქალბატონილია გასულიყო, რადგან ხო რა როგორც თქვი მთავარი სათქმელი არის, რომ ის კარები გავაღოთ და გავიდეთ. ჩემი საქმროა. ამოიხმა გესმის, თორემ დავიღობი, ამოიხმა. ჩემთან მოხდი. გვეგია ხავს და გესმის, ჩემთან მოხდი. ეს მკვდარი. მერი ვერც გავიდა, ვერც ფერი შეიცვალა, დარჩა ისეთ ადამიანად და მგონია რომ ყველაზე რაღაცნაირად სუფთა ფსიქიკის ადამიანი იყო, მაგრამ ის ფსიქიკა დაემსხვრა, იმიტომ რომ ვერ გაუმკლავდა ალბათ მისი ის სუფთა ამ სურვილები, რაც მე მის თავს ხდება, არ არის ისი მაყურებელიც ხდება ფინალში. მე მგონია რომ ეს ისტორია რო გაგრძელდეს, დიანას პერსონაჟისთვის მერი ისევ ის ასული დარჩება, რომელიც ყველაფერს გაუკეთებს, რასაც მას დაავალებენ ალბათ რაღაც ეგრე. მკვდარი. მიწაში უნდა დაიმარხოს. მე ვფიქრობ ზოგადად ქალბატონილიას პერსონაჟიც რო გადის, ის არის იმან არ იცის სად მიდის და სად გადის, მაგრამ თავარი არის რომ ის გადის და ტოვებს ამ სივრცეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაზეც ძალიან ბევრს ვფიქრობდი, არის ფინალი სამი სხვადასხვა. ეს არის რომ ქალბატონილი ალბათ თავის მაქსიმუმს აკეთებს, რაც ადამიანს შეუძლია რომ გააკეთოს, ნუ სხვას კლავს და იმის იქეთ ალბათ ვფიქრობთ, რომ ჩვენ მეტი არაფერს გაკეთება არ შეგვიძლია რა, ყველაზე ცუდი რაც შეიძლება გააკეთო, ალბათ არის სხვის სიცოცხლის წართმევა და ეს არის ის მიზეზი, რის გამოც ის უკვე ტოვებს და ალბათ იმ დანაშაულის განცდა, რომ თვითონ მიიყვანა ეს ადამიანები იქამდე, რომ იმ ადამიანისთვის რომ დროზე კარი გაეღოთ და ამას ეს პროცესში არ ელაპარაკა, რომ არ გავაღოთ. ალბათ შეიძლება ის ადამიანი ცოცხალის ყოფილიყო, ვინც კართან არის მოსული, მაგრამ ის შიში და ეს ქრონიკულად დანაშაულის შეგრძნება არ აძლევს უფლებას, რომ ეს კარები ამათ გააღებინოს. ვფიქრობ, რომ ყველაზე ძლიერ მიჯაჭვული და უკვე დამონებული თავისი მდგომარეობით ეს პერსონაჟი იყო, მაგრამ ბოლოს გაიხსნა, დატოვა და ფაქტიურად ფინალში პირველი ნაბიჯი ამ ქალმა გადადგა რა. და გააღო კარები და წავიდა. არ დაგდები. არ დაგდები. თითქოს უხანდა, არ დაგდები. ველოდები კი. აი ფაქტიურად ველოდები, რომ იქნებ მოგდეს, წამალიო რო ითხოვს. აღარ აძლევს წამალს. როგორც კი შემოდიოდა, ეგრევე აძლევდა ამ წამალს. ნუ ესენი ეს ქალი ფაქტიურად ჩანს კიდევაც ალბათ ბალახებით ნაყენებს აკეთებს სხვადასხვა და პლუს აქვს საწამლავიც აქვს. და ბოლოს იმ საწამლავს მოძებნის და გადაწყვიტავს, რომ მკვდარი მიწაში უნდა დაიმარხოს. და ეს არის უკვე ჯაჯოს მისამართით. დავიღალ.
ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მაყურებლისთვის მიგვეტანა იდეის თვალსაზრისით, რომ არასოდეს არ უნდა დაველოდოთ არაფერს, რომ კარები გავაღოთ. და არც უფალს, არც რაიმე სხვა რაღაც ყოველთვის უნდა გააკეთო შენ ყველაფერი იმისთვის, რომ რაღაცა სივრციდან გახვიდეს, სადაც შენ ზიან ძალადობენ ან არ ხარ კომფორტულად. იგი ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რისი თქმაც მინდოდა მე მაყურებლისთვის.